მეგობარმა მთხოვა, რომ ეს ლექსი წამეკითხაო. წამეკითხაო. მე დავამთავრე სიყვარულის დამრცვალება. მე დავამთავრე ჩემი გულის გარდაცვალება. მე სიყვარული დავამთავრე მე რომ მიყვარდა და ეს ის თითქოს ყველაფერი გულს რომ მიკლავდა. არ მემეტები, მაგრამ რა ვქნა, არც შენ დამინდე, არც ერთი სიტყვა სიყვარულის მე არ გამინდე. მე ქარავნებით მოგიზიდე ლამაზი ბედი, შენ კი შავ-თეთრად შემიღებე ცხოვრების ხედი. მე ვოცნებობდი დაეხატე უფუნჯო მხატვარს, რომელიც ჩემში იმალება და სულ შენ გხატავს. სულ ის მინდოდა მოსულიყო შენთვის ზამთარი, რომ ჩემ სხეულში მომეძებნე სადღაც გამთბარი. სულ ის მინდოდა მიყვარხარო ჩემთვის რომ გეთქვა და ამ სიტყვებით ჩემი გრძნობა რომ დაგესეტყვა. ბევრი მინდოდა, ალბათ ბევრი. რაც არ მერგება, რაც არ მეკუთვნის, ის ხო მაინც არ შემერგება. შენ არ გამტყუნებ, ყველაფერი ჩემი ბრალია. რომ არ გიყვარდი, ჩემთვის ხომ არ დაგიმალია. მე ვარ ასეთი, შენ რას გერჩი, ყველას ხიდივარ. ყველა ზედ მივლის, მაგრამ თავად საით მივდივარ? ჩემთვისაც არის სადღაც გზები, მაგრამ ვერ ბედავ. ან ბრმა ვარ, ან კიდევ წასულას ვერ ბედავ. მე რომ წავიდე, რა ვქნა, ვის მიგაბარო? ნუ თუ არ ჯობდა ერთხელ გეთქვა, რომ მიყვარხარო. ალბათ არ ჯობდა, რადგან ენა არ აგიმღერდა. ალბათ სხეულში შენი გული ვერ მიმიღებდა. ალბათ დაგღალე და ამიტომაც აღარ გინდივარ. სწორედ ამიტომ სიყვარული შენგან.